გამარჯობათ, მოგესალმებით სტუდია რვიდან. Მე კოჩა ჯოჯუა ვარ, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის თავმჯდომარე იმ საარჩევნო, შეიძლება ითქვას, პლატფორმიდან, რომელიც შევთავაზეთ ჩვენს მოსახლეობას. ეს არის ნომერი 8, პატრიოტთა ალიანსი. Ეს არის ალტინფო, ქართული იდეა, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა და კიდევ სხვა პარტიები, პოლიტიკური ჯგუფები და საზოგადო მოღვაწეები, ვინც არიან ჩართული ჩვენთან ერთად. Და მინდა ვისაუბრო ისევ და ისევ იმ პრობლემებზე, რომლებიც გვაქვს, და ეს პრობლემები შეიძლება ითქვას, რომ ორად გავყოთ. ერთი, რომელზედაც გავლენას ჩვენ ვერ მოვახდენთ. Ანუ პრობლემები, რომლებიც არსებობს, ისინი ჩვენზე ახდენენ გავლენას, ეს არის საერთაშორისო პრობლემები, რომლებიც არის, და მეორე პრობლემები, რომელიც ქვეყნის შიგნით არის და ქვეყანაში შიგნით როგორ უნდა მოვაგვაროთ ის, რომ მივიღოთ ნორმალური სახელმწიფო, მივიღოთ ნორმალური ხელისუფლება და თქვენ ისმენდით და ხშირად გადის ხოლმე რეკლამები, ჩვენ გთავაზობთ იმას, თუ როგორი უნდა იყოს სოციალური პაკეტი, ჩვენ გთავაზობთ იმას, თუ როგორ უნდა ცხოვრობდნენ ადამიანები, საქართველოს მოქალაქეები, ჩვენს ქვეყანაში, ისე რომ მათ თავი ღირსეულად იგრძნონ, ღირსეულად იყვნენ ჩართულები იმ პროცესებში, რა პროცესებშიც რეალურად მათ აქვთ ამისი პოტენცია, საშუალება, ეს იქნება როგორც შრომა, დასაქმება, როგორი ფორმით უნდა იყოს, იქნება ბიზნესი, როგორი ფორმით უნდა იყოს, ადამიანები, რომლებიც არ არიან დასაქმებულები და სოციალურად დაუცველები არიან, მათთვის რა კიდევ როგორ უნდა გაიზარდოს ის პირობები, რომლებიც მათ ღირსეული ცხოვრების საშუალებას მისცემს. აი ამ ყველაფერზე ჩვენ თანდათანობით იმ რეკლამებში, რომლებსაც თქვენ გაწვდით, გამოვხატავთ იმ პოზიციებს, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ საპროგრამო ნაწილია ჩვენი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პლატფორმისა. და გამარჯვების შემთხვევაში, თქვენი ხმების მიღების შემთხვევაში, თუ დავიცავთ კიდევ არც ამ ხმებს, იმიტომ რომ ბევრი ეჭვიდა, ბევრი საფუძვლიანი ეჭვი არსებობს იმისა, რომ ეს ყველაფერი დასაცავი შეიძლება იყოს, რადგანაც დღევანდელი არსებული ხელისუფლება რასაკვირველია ბევრი რამით და ამას ფაქტია, განსხვავდება წინა ხელისუფლებისგან, მაგრამ უკვე 12 წლის მანძილზე ფაქტიურად ჩატარებულია 3 საპარლამენტო არჩევნები, ახლა მე-4 საპარლამენტო არჩევნები დგება და ძალაუფლებას ისე ეჭიდება და ისე ცდილობს, რომ შეინარჩუნოს, რომ ყველა დარღვევაზე მიდის და მათ შორის აი გეტყვით იმ დარღვევაზეც, რომელიც სულ რაღაც აი გუშინ ჩვენ ხშირად საუბრობდით საკონსტიტუციო სასამართლოში, ველოდებოდით უკვე 3 წელია ველოდებოდით რა პასუხს მოგცემდა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება პირდაპირ სწორედაც რომ საარჩევნო გარემოს და საარჩევნო გარემოს, ასე ვთქვათ, ის პირობები, რომელსაც ამბობს, რომ სამართლიან არჩევნებს ჩავატარებ და აგერ რეკლამას გადიოდა, სწორედ სანამ დაიწყებოდა, რომ CSKO სამართლიან არჩევნებს გთავაზობს, ხო, სინამდვილეში ეს ესე არ არის და გვაქვს დავა 3 წლის მერე, გაქვს ეს პასუხი იმას და გვითხრეს, რომ ეხლა რომ თქვენ რაღაცა პასუხი მოგცეთ და თქვენი საჩივარი დავაკმაყოფილოთ, კონსტიტუციაში გვიწერია, რომ 12 თვით ადრე არ შეიძლება შეიცვალოს საარჩევნო გარემო. ანუ 3 წელი ველოდეთ და 12 წლის და 12 თვეს განმავლობაში ცვლილების შეტანა, რომელიც საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებდა პოლიტიკური სამართლებრივი კუთხით, იმიტომ რომ ის, ვისაც ეკუთვნოდა კომისიის წევრი, წართმეულია და თუ სამართლიანი არჩევნების ჩატარება გინდა, მაშინ რატომ აძლევ იმ პოლიტიკურ ძალას, კომისიის წევრის დანიშნვის უფლებას, რომელიც არჩევნებში მონაწილეობას საერთოდ არ ღებულობს, ხო? აქედან გამომდინარე, რომ ლოგიკური კითხვა ჩდება იმისა, რომ გინდა კი შენ სამართლიანი არჩევნების ჩატარება. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ზარი შემოდის და ცოტა ხანი დავამთავრებ და მოდი შევთანხმდეთ, რაღაც 15 წუთი აზრი გამოთქვათ და მერე შემოვიდეს ხოლმე ზარები, რა თუ გაგიჩნდებათ. აი ქვეყნის შიგნით, როდესაც არ შეგვიძლია სამართლიანობის მიღწევა, ადამიანი სასამართლოში რატომ მიდის? როდესაც ორ სუბიექტ შორის რაღაც გარკვეული დავა და მაშინ სასამართლოში მიდიხარ, ეს სუბიექტები შეიძლება იყოს ოჯახის წევრები, შეიძლება იყოს ბიზნეს პარტნიორი, შეიძლება იყოს უბრალოდ მოქალაქეები, რომელთაც დავა აქვთ, მეზობლები, მიდიან სასამართლოში, იმიტომ რომ მათ არ შეუძლიათ ამ დავის თავად განხილვა. მიდიან სასამართლოში იმ იმედით, რომ სამართლიანი იქნება ის გადაწყვეტილება, რომელსაც სასამართლო მიიღებს. ჩვენ შემთხვევაში, როცა ხელისუფლება ფაქტიურად
იგნორირება საკეთებს და არა მარტო იგნორირება საკეთებს, არამედ პირდაპირ ზეწოლას ახდენს, როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე, ისევე სასამართლოზე და არა მარტო ჩვეულებრივი სასამართლოზე, რომელშიც ახლა ვლაპარაკობთ, არამედ საკონსტიტუციო, ანუ უმაღლეს სასამართლოზე, რომელიც იცავს კონსტიტუციურ უფლებას, თანაბრობის უფლებას, სქესის, პოლიტიკური შეხედულების, რასის, ყველაფრის მიუხედავად უნდა მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც საკონსტიტუციო უზრუნველყოფაა, იმისთვის რომ სამართლიანი გადაწყვეტილება უნდა იყოს. როდესაც ამას ვერ ახერხებ, რა უნდა ქნა მაშინ? აი რა უნდა გააკეთო, ხო? როდესაც ხედავ, რომ პირდაპირ იგნორირებას გეკეთებენ და გეუნებიან. შენ ეს გეკუთვნის, მაგრამ და ამის მერე იწყება ის, რომ კანონმდებელმა კი ესე დაწერა, როგორც თქვენ ამბობთ, რომ ამ შემთხვევაში თქვენ გეკუთვნით კომისიის წევრი, რომელზედაც დავა რატოა. კომისიის წევრი რას ნიშნავს? კომისიის წევრი ნიშნავს, რომ ადამიანი, რომელიც შენი პოლიტიკური ძალიდან არის დანიშნული, ეს ადამიანი პირდაპირ იცავს იმ ხმების, რომლებიც შემოვიდა არა მარტო შენსას, არამედ თუ დარღვევა ხდება, ამაზეც რეაგირებას აკეთებს, მაგრამ პირველი მისი ფუნქცია რა არის? რომ დაიცვა შენი ხმები. აი ის რაზეც ვლაპარაკობთ ხოლმე, რომ თუ ჩვენ ვერ შევძელით, მაშინ ქუჩაში უნდა გამოვიდეთ, მაშინ ეს უნდა ვქნათ, მაშინ ეს უნდა. რატომ მიგყავს ხო აქამდე? თუ სამართლიანად აპირებ არჩევნების ჩატარებას, ჩვენს წევრებს, რომლებიც ჩვენ უნდა დამნიშნოთ, და აძლევ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც არჩევნებში მონაწილეობა საერთოდ არ ღებულობს, ესე იგი ნიშნავს, რომ შენ უნდა დანიშნო, ხო? სხვა არჩება, ხო? აი ლოგიკურად რო ავიღოთ, რას ნიშნავს? გაყიდის ის ამას და სხვას მიყიდის სხვა პოლიტიკურ ძალას? არა, ხელისუფლების დავალებით მოხდა ის ყველაფერი, რომ მას გადასცეს საარჩევნო კომისიის წევრი, თვითონ ეს პოლიტიკური ძალა, საუბარია ევროპელ სოციალისტებზე, ეს არის ინჯიას პოლიტიკური პარტია, რომელიც ჩვენი სიით იყო გასული, პატრიოტთა ალიანსის სიით იყო გასული, გეუნება სასამართლო, რომ იმის გამო, რომ შენ აღარა გაქვს ბმა იმ ადამიანებთან, რომლებიც ეხლა პარლამენტში არიან, ამიტომ შენ არ გეკუთვნის ეს კომისიის წევრი და ეკუთვნის იმ ადამიანებს, რომლებიც შენი სიით კი გავიდნენ, მაგრამ იმის გამო რომ შევიდნენ პარლამენტში, რასაც პოლიტიკურად ვამბობდი და დღესაც ვიძახით, რომ არ შესულიყვნენ ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც პირდაპირ ვამბობთ, რომ შეკრულები თუ არ არიან, ყოველ შემთხვევაში ისე იქცევიან, რომ დააზიანეს მთლიანად საარჩევნო გარემო, რომელზედაც ვამბობდით, რომ ეს საარჩევნო გარემო არის დაზიანებული, ეს საარჩევნო გარემო, არჩევნები არის გაყალბებული და ამ პარლამენტში შესულ არ შეიძლება. ეს ადამიანები შევიდნენ და იმად გარდა კიდევ თქვენიც, რომ ყველა ეს პოლიტიკური ძალა შალვა ნათელაშვილი და ჩვენს გარდა მოგწონ შალვა ნათელაშვილი, არ მოგწონს, ეს კი ცალკე საკითხია, მაგრამ ისიც ისევე უსამართლო დაისაჯა, როგორც ჩვენ. დასაჯეს ადამიანები, იმიტომ რომ დაენახებინათ, რომ ჩვენ როგორც ვიტყვით, ისე უნდა იყოს. ჩვენ რასაც გეტყვით, ისე უნდა დაალაგდეს, და ყველაზე მეტად ვისთანაც თვითონ დაპირისპირებაში არიან, აი იმ ლიბერალურ თასთან, აი სწორედ მათთან ერთად გარიგდნენ, შევიდნენ რა ისინი პარლამენტში, რეალურად ის სურათი მიიღეს, რომელიც დღემდე გვაქვს. ესე რომ ეჭვის თვალეთ უყურებ ხანდახან იმას, რომ მათი გამოსულებით, მათი ლაპარაკით, ხო, ადამიანების დიდ ნაწილს, რომელიც ახლა ტელევიზორს უყურებს, მე დარწმუნებული ვარ, ვიცი, ხო, მათი განწყობები როგორია ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმართებაში, როგორია ევროკავშირთან მიმართებაში, მაგრამ ისინი ისე იქცევიან, იმათ ტელევიზიაზე თუ გადართავ, საერთოდ შეგაზიზღებენ ევროკავშირს, შეგაზიზღებენ დემოკრატიას, შეგაზიზღებენ ყველაფერს, რასაც კიდევ ამბობ, მათ დადებითი რამდენი რამე ქონდათ. და ეს ხო ისტორიულადაც ესე იყო. ჩვენ ხო ურთიერთობა დასავლეთთან როცა ქონდა, მაშინდელი დასავლეთი ბერძნები იყვნენ, რომლებიც შემოვიდნენ. ჩვენი კულტურით დახვდით, მაგრამ ბერძენ სიტყვასა და ბრძენ შორის ხო პოულობთ საერთოს, იმიტომ რომ ჩვენ ვაფასებდით და ვახედავდით, რომ მათ თავიანთი კულტურა ქონდათ, რომლისგანაც ბევრი რამის აღება შეგვეძლო, ისევე როგორც მათ ჩვენგან ბევრი რამე წაიღეს და ერთ-ერთი რაც წაიღეს დღემდე აუხსნელია, ხო, რას ნიშნავდა არგონავტების მიერ ოქროსაწმესის წაღება და ამაზე მთელი თეორიებია. რომაელებიც როცა შემოვიდნენ აღმოსავლეთ საქართველოში, მათ თქვეს, რომ განსხვავებით ბარბაროსებისაგან, მათ აქვს თავიანთი კულტურა. ანუ დასავლეთთან ჩვენი კულტურით ბმაში ვიყავით. ჩვენ იმის მერე შუა საუკუნეებში, იმის მერე 18-21 წლებში დავანახეთ, რომ ჩვენი კულტურული შესაძლებლობები ძალიან დიდია. დემოკრატიის ხარისხი ჩვენთან ძალიან დიდია და ხშირად ვამაყობთ ამითი, ხო? ვამაყობთ და ისკერა იგივე იმ ლიბერალებმა, რომლებიც ამდენ რა მნიშვნელობა აქვს, რომელ ენაზე ილაპარაკეთ, როცა გაუჭირდათ, დაიწყეს ვეფხისტყაოსნიდან მოყვანა, ვეფხილომისა სწორია და ასე შემდეგ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, იმ ფასეულობებზე საუბარი, რომელი ფასეულობებით ჩვენთვის ბუნებრივად ლაგდებოდა სწორად. აი ახლა რატომ მივედი? დემოკრატიული ქვეყნები
ყველგანა მინდა ავაშენო. Მინდა რომ სამართალი იყოს და არ გამოდის. Მიუმართეთ სხვათა შორის იმ ამერიკულ ორგანიზაციებსაც იმ NDI-ს, IRA-ისაც, იმიტომ რომ დაარღვევა აბარა უნდა ხნახლა. რუსეთს რომ მიუმართო, ჩაულებრივად მათ ისეთი წყობა აქვთ და ისე აქვთ თავიანთი პოლიტიკური წყობა, რომ ისინი ამბობენ რომ პარლამენტი ხო ეს არის ატრიბუტიკა იმისი რომ ჩვენ ასე ვთქვათ ის წყობა რომელიც წყობაც დასავლეთიდან არის შემოსული ამ ფორმატში ჩავსვათ, მაგრამ ჩვენი ფორმა გვაქვს, ჩვენი წყობა გვაქვს, ჩვენი ურთიერთობა გვაქვს. ის იმათო რომ უთხრათ აესეკ ჩაგრავენ, ისინი მარტივად გეტყვიან. Ну გავიგეთ, თქვენ კიდე დემოკრატია მეტი ქონია, თქვენ ლაპარაკობთ მაინც ტელევიზორში გამოდიხარ და ჩემთან თუ ასე დილაპარაკებს, ეხლა მით უმეტეს საომარდგომარობაში ხო ციხეში ჩავაგდებ, ხო? Ану მისთვის ეს საკითხი არ არის არც მტკივნეული, არც ყურადსაღები და არც განცხადებას არ გააკეთებს, რომ საქართველოსი დემოკრატია არ არის. ასევია ჩვენი მეზობლები, თურქეთს რომ მიუმართოთ, ირანს რომ მიუმართოთ, ხო? მათ თავიანთი წესები აქვთ. ერთადერთი ვისთანაც მიმართვა შეიძლება ეს იყო სწორედ ის ქვეყნები, სადაც დემოკრატიის მაღალი ხარისხია. მაგრამ რა მივიღეთ? იქაც ორმაგი სტანდარტია. რადგანაც ჩვენ არა ვართ მათთვის მისაღებები, რადგანაც ჩვენ არა ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ამბობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები რასაც ამბობს, ეს ყველაფერი ჩემთვის აპრიორი მისაღებია და ვეუბნებით, რომ არა არის საკითხები, რომელზედაც შეიძლება ვიდაოთ, შეიძლება თქვენი ინტერესი და ჩვენი ინტერესი ერთმანეთს არ ეთანხმებოდეს, ამის გამო არც ისინი არ იღებენ ხმას. ის პოლიტიკური პარტიები, ნახეთ რომ შალვა ნათელაშვილზე ან ჩვენზე რამე თქვეს? არა, რატო? მათაც არ აწყობთ, მათაც თავიანთი ფორმა აქვს, მესმის მათ. ოღონდ ვეუბნები ერთ რამეს, რომ არასწორია ასეთი მიდგომა. ორმაგი სტანდარტის დანერგვა ნიშნავს იმას, რომ ხვალ იგივე შენ დაგემართება. დღეს თუ შენ ხუჭავ თვალს რაღაცაზე, იმიტომ რომ შენს გაწყობს, ეს არასწორი ფორმა, იმიტომ რომ გაწყობთ არ არის სწორი. სწორი როგორ არის, მართალი როგორ არის, ესაა მთავარი. ამაზე იდგა ჩვენი აზროვნება ყოველთვის. ამითი იყო, რომ ჩვენ ვამბობდით, რომ მტერსაც, რომელსაც ვეომებოდით ჩვენზე მეტნი იყვნენ, მაგრამ ჩვენ ვიცოდით, რომ მართლები ვიყავით. ასეთი ფსიქოლოგია საბჭოთა პერიოდშიც კი, როდესაც ვამბობდით, რომ საბჭოეთი თუ ციხია, ერთი დიდი ციხე იყო, ასე გვესმოდა დასავლეთიდან, რომ საბჭოეთი ეს არის ერთი დიდი ციხე, ამ ციხეს მართლაც ჰქონდა რაღაც გარკვეული, თუ ვიტყვით, სოციალური დაცვა უმაღლეს დონეზე იყო, ადამიანი, რომელიც ამთავრებდა უმაღლეს სასწავლებელს, სამსახური ჰქონდა, ადამიანი, რომელიც ამთავრებდა სკოლას, ასევე სამსახური ჰქონდა, ანუ სოციალურად ადამიანი დაცული იყო, უფასო იყო ჯანდაცვა, უფასო იყო სწავლა, ბევრი რაღაცა იყო, ოღონდ არიყო თავისუფლების ხარისხი, მეტი, რომელი თავისუფლებასაც ჩვენ ვიცოდით, რომ საჭირო იყო. ის თავისუფლება, რომ ეს აზრი გამომეთქვა, რომელიც მინდა გამოთქვა, ის რომ ხელისუფლება ხანდახან ცდება, აი ეს არისო საბჭოთა კავშირში. და იმ სიტუაციაშიც კი, თუ კი ეს ვებერთელაც ციხე იყო, თქვენ წარმოიდგინეთ, იმ ციხეშიც არსებობდა მორალი, ხო, რომელ მორალსაც მერე საბოლოო ჯამში, ის მორალიც რასაკვირველია მახინ სისტემაში იყო და შეიძლება არ იყოს სრულად გამართული, მაგრამ ერთი რამე იყო, ძლიერი და ღონიერი იყავი, არნიშნავდა რომ შენ მართალი იყავი. შენ თუ დიდი ფული ქონდა ან გავლენა ქონდა, არნიშნავდა რომ შენ მართალი იყავი. ხო, არსებობდა ინსტიტუტი, რომელიც ამას ციხეშივე, ანუ ყველაზე ცუდ ადგილზე, სადაც თუ მთელი საბჭოთა კავშირი ციხე იყო, იქაც კი ასე ვთქვათ არეგულირებდა, მორალი არსებობდა, ამ მორალით ვიზდებოდა ჩვენი თავი. და ეს მორალი ნიშნავდა იმას, რომ ადამიანი შეიძლება განათლებულიც იყო, ხო, განათლებულს სწავლულს გულისხმობ, თორე განათლება თავისთავად მოიცავს ადამიანობის იმ სტანდარტებს, რომელზედაც ახლა ვლაპარაკობდით და შეიძლება გეთქვა უბრალოდ აი მეწაღე, რომელიც იჯდა, ეთქვა, ეს კაცი პროფესორია, მაგრამ კაი კაცი არ არის. ეს კაცი კი ბატონო, კარგი ხელოვანია, მაგრამ კარგი კაცი არ არის. ეს კაცი რაიკომის მდივანია, მაგრამ კარგი კაცი არ არის. ასეთი მორალით ცხოვრობდით. და როდესაც ასეთი მორალით შენ ვერაფერს ვერ აკეთებ, ხარ უძლური, ეჯახები რაღაც საშინელებას, ადამიანი საშინელის შეგრძნება იმისი, რომ უსამართლობას ეჭიდავები შენს ქვეყანაში და რამდენი ადამიანი ასე უსამართლოდ ჩაგრული. რამდენი ადამიანი იჩაგრებოდა ჯერ კიდევ სააკაშვილის დროს უსამართლოდ და შემდგომ ეს უსამართლობა ისევ გაგრძელდა. ამაზეა საუბარი, რომ ჩვენ შიგნით ქვეყანაში როგორ შეგვიძლია რაღაცეები ისე მოვაწყოთ და მოვიყვანოთ ისეთი პოლიტიკური ძალა, იმიტომ ამას რატო ვამბობ, ჩვენთან ყველაფერი არის ფასი დაკარგა. ყველაფერმა პოლიტიკოსის ლაპარაკი ნიშნავს, რომ საერთოდ პოლიტიკური პარტია ნიშნავს, რომ არ მინდა
მომწამლელია, ტოქსიკურია, ხო? ასეთი დამოკიდებულება გაჩნდა. მაგრამ სინამდვილეში ერთადერთი ეს ინსტრუმენტია, რითაც რაღაცის შეცვლა შეიძლება. სხვა ინსტრუმენტი არ არსებობს. ეხლა ადამიანი გამოსავალი რო არჩება, მე კრიმინალზე მიდის. და რატომ მიდის კრიმინალზე? იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ დარჩა მას. იმიტომ რომ მას მან იგრძნო რომ ის დაიჩაგრა, საზოგადოებამ დაჩაგრა, იმ სისტემამ დაჩაგრა, რომელიც ამ საზოგადოებამ შექმნა და რასაც სახელმწიფო დავარქვით. ასეთ სიტუაციაში აქ უნდა ჩავფიქრდეთ. აქ იმაზე კი არის მართლა ორად გავყოთ. ნაცი და ქოცი, ხო? ერთი და მეორე. რა შეძლო ან ერთმან მეორემ? ერთს ჰქონდა დადებითი, იმიტომ რომ სახელმწიფო ინსტიტუტები მართლა ჩამოაყალიბა, მაგრამ რის ფასად? ადამიანების გაუბედურების, ჩამონგრების ფასად. ადამიანობაში თავარი ის რომ ადამიანი თავისუფალია, ამ ეს შიში გააჩინა, რომ ხვალ შეიძლება ნებისმიერი დაიჭიროს. ესენი რასაკეთებენ? ასე არ იქცევიან. ასე არ იქცევიან, იმიტომ რომ ასეთი მოქცევა მნახა, რომ შედეგი დგება სავალალო მათთვის, ხო? მაგრამ იქცევიან სხვაგვარად. დღეს მხოლოდ და მხოლოდ მათტოვებენ. მე მეგობარი მეუბნებოდა იმას, რომ როგორ ახლა ნაცხვარ არ მოიყვანთ ხელისუფლებაშიო და აბა რა ვქნაო, რომ ისე ოცნებას უნდა მივცე ხმაო, სხვა გამოსავალი არ არის. კი, მაგრამ მეთქი მე ამ ოცნებას მარტო ესე იგი გამოდის, რომ მარტო ქართული ოცნება უნდა იყოს, მეთქი სახელმწიფოში სადავე მას უნდა კონდეს და ოპოზიცია საერთოდ არ უნდა არსებობდეს. არა, ოპოზიცია ნაცებს ხო შევლენო, ხო ამბობენ ისინი რომ ნაცები გადალახავენო. კი, მაგრამ იგივე ის ოცნება ხო გეუბნება, რომ ნაცები უნდა დავიჭირო, რომ შევალ პარლამენტში და როცა მექნება ჩემი აი 60%, მაშინ გავასამართლებ ნაცებს. მაგასო ისე ამბობსო, კაცო, მართლა ხوار გა, აბა, მარტო ხوار დარჩება, ვიღაცა ხო უნდა იყოს. ანუ გამოდი შენ თავიდანვე, იცი ხმას აძლევ რომ გატყვილებს, გეუბნება რომ მე მას დავიჭერ, გავასამართლე, მაგრამ შენ თვლი რომ არა, არ დაიჭერს, არ გაასამართლებს, ისე ვისე როგორც 12 წელიწადი ყავდა, ისე ვისე ყოლება და ამაზე ხელს აწერ და მიდიხარ რომ ადამიანი რომელიც გატყვილებს, მას ხმა უნდა მიცე, იმიტომ რომ სხვა გამოსავალს ვერ პოულო. თუ როცა მეუბნები, კი, მაგრამ ხვებთან ხო შეიძლება ხვები მოძებნო, ხო? ის ვერ ხედავს, ფიქრობს რომ კი, გავიგე, თქვენ კი კარგები ხართ, მაგრამ შეძლებთ მე რაღაცის გაკეთებას, ისე რომ ნაცმოძრაობა არ გამოიმარჯოს და ომი არ დაიწყოს. დღემდე ომი თაშინებენ. ეხლაც მიდიოდა ხო საუბარი და გამოდიოდნენ ოცნების წევრები და ამბობდნენ მარტივ რამეს, რომ აგერო უკრაინაშიო შეიჭრენ უკრაინის ძალებიო, აქამდე მიდიოდა საუბარი იმაზე, რომ პრიგოჟინ ეძახდნენ მიდი და ესკენი და ხმას არ იღებენ. რატო? იმიტომ რომ რაღაცა ქონდა ჩაფიქრებული. იმიტომ რომ ისინი ფიქრობდნენ საქართველოს და უნდა შეჭრილიყვნენ და ამაზე აგებენ, რომ ისინი ასე ფიქრობდნენ, რომ მათ ქონდათ შეიძლება ასეთი აზრები თავში, რომ შეჭრილიყვნენ, რა ქვია, და დაეწყოთ აფხაზეთში და იმაში, რა ქვია, ცხინვალში ომი და ამითი საქართველოს უნდა ჩართულიყო და მეორე ფრონტი გახსნილიყო. და ამ შიშით მაშინ ყველაფერი ეპატება. აი ესენი მოდიან, გეუნებიან, ისევ ესენი მოვლენ. ისევ მათი საშიშროება არსებობს. არა, თვითონვე ხედავ, თქვენც ხომ აინცეც და ხედავ, თქვენ საშიშროება სინამდვილეში არ არის. სად არის ის რაოდენობა ადამიანების, რომლებიც აი მართლაც იგივე იმ ნაციულ მოძრაობას ან მათ თქვა მხარდამჭერებს რაც აყავთ და თქვა რაც შეიძლება ითქვას რომ ერთიან ნაც რო ეძახით. ჩემთვის არ არის ერთიან ნაც, ვიცი რომ დაპირისპირება მათ შორის და სერიოზული დაპირისპირებებია, მაგრამ და თან იმასაც კარგად ხედავ რომ თუ კი ავიღებთ ცენტრებს და შეხედეთ როგორ არის განაწილებული. ტიბისი ბანკი, ხო, და მისი პოლიტიკური პარტია. საქართველოს ბანკი და მისი პოლიტიკური პარტია, ხო, გილაურზე მიდის ლაპარაკი. კეზერაშვილი და მისი პოლიტიკური პარტია. სამი ვებერთელა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ცენტრი ფულისა, რომელსაც სინამდვილეში ამფულიანი ადამიანების, ამას ხომ მაინც ხედავთ და გრძნობთ. სულ ყველას ერთმანეთთან კავშირი აქვს, იმიტომ რომ ბიზნესმენები არიან და ბიზნესმენის და პოლიტიკოსის დამოკიდებულება განსხვავებულია. ბიზნესმენი ბიზნესიდან გამომდინარე, ბიზნეს რატო აკეთებ, პირდაპირ კანონმდებლობაში წერია, რომ ni მას რა ქვია, სუბიექტს, რომელიც სუბიექტის მოგებაზია ორიენტირებული. სხვა არაფერი არ აინტერესებს. ბიზნესმენის აზროვნება ასეთია. სამივე ცენტრი რო გითხარით, ბიზნა ივანიშვილთან ნებისმიერ შემთხვევაში ბიზნეს გარეგებაზე წავლენ. ეს არის ის პოლიტიკური ცენტრები, რომლებიც საქართველოს შემთხვევაში ფული მხოლოდ მათ აქვთ და დამთავრდა, რომელ სუვერენიტეტზე მელაპარაკებით, რომელ იმაზე მელაპარაკებით, რომ ადამიანებს რაღაც ფასეულობები, ღირებულებები უნდა ქონდეს, როცა ფული შემოვიდა. ფული, რომელიც ყველაფერს იმიტომ რომ ფულისთვის დათქვამი უდიდგანვე ყველას ხო გვაკურში და გვესმის, რომ კეისარს კეისრისა და შენ ღმერთს რაც ეკუთვნის ის მიიც. რა აზრი ღმერთზე როცა ლაპარაკი, ანუ არის ლაპარაკი მორალზე, ანუ არის ლაპარაკი რაზე, რომ შენ წმენაზე, იმაზე რომ რაღაცა უნდა გააკეთო. პოლიტიკოსი არიღებდა ფულს, გესმით? პოლიტიკოსი, მე სამჯერ ვიყავი პარლამენტის წევრი და ჩემს დროს მოხდა გადანაწილება მთლიანად საქართველოს კონების. აი მე 92-95 წელს პარლამენტში. მე გრძელდებოდა ამ ეს გადანაწილება. დღესაც რაზეა უმი? აი იმ გადანაწილებაზე. იმ ფულის გადანაწილებაზე, რომელიც ჩვენი საერთო ფული ქვია.
ამის გამო მიდის ეს დავა, ჭუბი, ყველაფერი, იმიტომ რომ ვინ ჩაიგდებს ხელში იმპულს. ეს არის ძირითადი, რის გამოთაც ქართულ ოცნებას ახლა აღარ უნდა პოლიტიკიდან წასულა და ყველაფერს გამკეთებელია. ყველაფერს იმ უსამართლობის გამკეთებელია, რომელი უსამართლობაც უნდა გავიდეს, იმიტომ რომ მარტივ რამეს გეუნებათ. აი მე თუ არ ვიქენი, მაშინ მოდიან ისეთები, რომლებიც ომში შეგიძლიათ. და სინამდვილეში ახლა იგივე საგარეო ურთიერთობებზეც, რომელიც ჩვენზე გავლენას ახდენს. ჩვენ იმაზე კი არ ლაპარაკ, ჩვენ რომ ომში აღმოჩნდებით, არა, ჩვენს გარშემო დიდი შანსია, რომ ომი იყოს. ყველანი ვხედავთ, ხო, ახლა გინდა არ გინდა ყურს ხვდება ირანის, ისრაელის ურთიერთობები, ახლო აღმოსავლეთში რა სიტუაცია. აქ იმაზე კი არ ლაპარაკ, უკრაინა და რუსეთის იმაზე, რომ აქ მე სამეფრო. ჩვენს გარშემო რო ფრონტი იქნება იმისთვის, მაინც თუ ვართ მზად. ერთადერთი რაც ვიცი, რაც აი მართლა მე სიამოვნა და მადლობა მინდა კობაკობალაძეს უთხრა ვეტერანთა კავშირს, რომელიც გარკვეულწილად ვეტერანებს რაღაცეებისთვის მაინც ამზადებს, ხო? თან ჩანს, რომ მცირე ისა აქვს, რა ქვია, საშუალებები. და ალბათ მეტი რო კონდეთ, კარგი იქნება. რომ ხვალო რაღაცა მოხდეს, რისთვის ვემზადებით. მომზადებული გვაქვს ჩვენ სიტუაცია იმისთვის, რომ რამდენი დევნილი შეიძლება მოაწყდეს საქართველოს. და ეს დევნილები დღეს რომ შემოდიან და ნაწილ ჩვენი მოქალაქეებისას და ხშირ შემთხვევაში სავსებით სამართლიანად, რომ გაივსო, ხო? ადამ ჩვენ გავდივართ ქუჩაში და ვხედავთ სხვადასხვა ეროვნების ადამიანები, რომლებიც გადამეტებულად ბევრნი არიან, ხო? ამას გვგრძნობთ. თუმცა კიდევ ამბობ, ეს კიდევ კარგია, იმიტომ იმ ადამიანებს შემოდიან სახლის ბინარო იქირაოს, ან იყიდოს, ამის ფული აქვს. თავიანთი ბიზნესი რო აწარმოოთ, ამისი ფული აქვს. ასეთები კი არ შემოვლენ. მე რე შემოვლენ ადამიანები, რომლებსაც არაფრის ფული აღარ ექნებათ და მათ ჭირდებათ ელემენტარულად, როგორც დევნილთა ბანაკებში რო შემოდიან, ესე რო შემოვლენ. მზად ვართ ამისთვის და რა სიტუაცია იქნება, ამას დიაზრებთ. იმიტომ რომ სახელმწიფოს ეს ვალდებულება უნდა კონდეს და იმათ, ვისაც აი თქვენ ამბობთ, რომ აი მათ მიუმართა, ვისაც მიაჩნია, რომ ხა ნაცების ისე ოცნება ჯობია, თქვენ კი კარგები ხართ, მაგრამ აი ოცნებას ამისი ძალა აქვს, სტრუქტურა აქვს, ყველაფერი აქვს და ამიტომ ალბათ ოცნებას მივცემ ხმას. ესენი პატრონად გევლინებიან რამეში და რამეში გრძნობთ ამ პატრონობას, რომ ესენი მზად არიან, ან გეგმას გთავაზობენ, ან მარტივ რამეს გეუნებით. სადღაც რომ მიდიხარ ადამიანს, რო გააგზავნი შენს ახლობელს, შენი ოჯახის წევრს, შენს მეგობარს, რომ წადი რაღაცა გაარკვი იმ ადამიანებთან, რომელი ადამიანებიც შეიძლება ჩემს ბედთანაც კავშირი ქონდეს. მე რო მომდის, ხო უნდა მოგიყვეს რა ელაპარაკა? ხო უნდა გითხრას, რომ აი ამაზე, ამაზე, ამაზე ვილაპარაკი. ამისთვის უთხარეთ მზად ვართ. ეხლა ჩვენც ვიფიქროთ ქართველებო იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქეებო, რომ თუ ესეთი სიტუაცია ასე განვითარდა, ჩვენ ვფიქრობთ ფინანსურ სისტემაზე, ვფიქრობთ ამას გავაკეთებთ. ჯანდაცვაზე ვფიქრობთ ამას. ემზადებიან კოვიდის დროს, ვერ მოემზადნენ ხალხო. კოვიდის დროს რაღაცა ნაწილში გაგვიჩნდა იმედი, რომ რაღაცას ოდნავ მაინც აკეთებდნენ, თორე რა სიტუაცია იყო საბოლოო ჯამში, მერე ყოფილმა მინისტრმა როგორ შეაფასა თვითონ ის სიტუაცია, რომელიც ხდებოდა კოვიდის დროს. ესეც ხომ გახსოვთ? აქედან გამომდინარე, ხელისუფლება ემზადება კი იმისთვის, რომ რამე რომ მოხდეს, არ ის მზად, რომ მიიღოს საქართველო ის დევნილები, რომელზედაც გახსოვთ, თქვენ ევროკავშირზე როცა მიდიოდა საუბარი, ერთ-ერთი საკითხი ეგეც იყო, რომ თუ კი ევროკავშირის აი სტატუსთან დაკავშირებით მიდიოდა, რომ ჩვენთან დევნილების მიღებაზე, რომ გაფილტრულიყო და ევროპაში კი არ წასულიყო პირდაპირ, არამედ ჩვენც რაღაც აგვეღო და ამისთვის რაღაც გარკვეულ თანხებს იძლეოდნენ. გაიხსენეთ ეს ყველაფერი. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ხელისუფლებას, რომელსაც ფიქრობთ, რომ ყველაფერი ოღონდ არ იყოს, ოღონდ ისინი არ შემოვიდნენ და ყველაფერთვის მზათა ვართ, ამ ხელისუფლებას რაღაცა მეტი მოვთხოვოთ. მეტი იმას, რასაც აი ჩვენ ყოველდღურად გეუბნებით, რომ რას უნდა აკეთებდეს სახელმწიფო. მოდით, ახან შევთანხმდით, რომ რაღაც გარკვეული დროის მერე შეიძლება და ზარების შემოყვანა, აგერ გისმენთ, მოусმინოთ, მაყურებელია. გისმენთ. გისმენთ, არის მის? ну, этყობა გაითიშა. აა ანუ რატომ ვამბობ ამას? როგორი კავშირია ქვეყნის შიგნით, რასაკეთებს ხელისუფლება და ქვეყნის გარეთ რა სიტუაცია და როგორ ახდენს ის გავლენას მერე ხვალინდელ დღეზე? და არა თუ ეს ხვალინდელი დღე შორეული ხვალინდელი დღე რა პირდაპირ მნიშვნელობით ხვალინდელი დღეა. თვისნებით კიდევ კარგი, რომ ჯერჯერობით ირანი თავს იკავებს და რაღაც გარკვეულად შეიძლება ითქვას, რომ ავცდეთ მესამე მსოფლიო ომის დაწყებას. თორე კიდევ ამ ეს არის ჩვენთან რაკეტების რადიუსი, რაც მათ გააჩნიათ, რაც ისრაელს აქვს. შეიძლება ელემენტარულად კიდე გეუნებით, არა მიზნობრივად, მაგრამ რადიუსი ჩვენ ხვდებით იმ რადიუსში, სადაც ესეთი რაკეტები შეიძლება საშუალო სიშორის რაკეტები ჩვენთანაც მოხდეს. ასეთ სიტუაციაში არ გეუნებით კიდე სხვა ის რაც შეიძლება
შეიძლება შემთხვევით იყოს და არა წინასწარი განზრახვით, ხო? ამისგანაც კი დაზღვეული არა, ჩვენ საერთოდ არ აქვს საჰაერო სისტემა. იმის მერე, რასაც ამბობდა თავის დროზე ბატონი თევზაძე მინისტრი, რომ ჩვენ რო ვეუნებოდით, მაშინ პარლამენტში ვიყავით, რომ კი, მაგრამ შეგვიძლია თუ არა აგრესორის თქვა თვითმფრინავის ჩამოგდება. და ამბობდა რითი, ლაგატკით ჩამოვაგდო? დღეს შეიცვალა რამე და გვაქვს ეს სისტემა? სისტემა, რომელიც დაიცავს ჩვენს ქვეყანას, ხო, არ აგვაქვს ეს სისტემა. არც ამის საშუალებები არ აგვაქვს. ჩვენს ჯარს, რომელსაც თავის დროზე, ეხლა კიდევ არაუშავს მეტროში, რომ დადიხართ, რეკლამებს ხედავთ, ადამიანების მოზიდვა ხდება და რაღაც გარკვეული ნაბიჯები და ფინანსები არის ამისთვის გამოყოფილი, თუმცა საკმარისი იმისთვის, რომ მე არ ვიძახი, რომ იმას ან ირანს, ან თურქეთს, ან რუსეთს აღარ ლაპარაკობ, ხო, დანარჩენ კიდევ სხვა უფრო დიდ ქვეყნებზე, რომ ჩვენ შევძლებთ გამკლავებას. მაგრამ საშუალება იმისი მაინც ხომ უნდა ქონდეს, რომ შენი მოსახლეობა დაიცვა და ერთს ელემენტარულად ისეთი ზიანი მაინც მიაყენო, რომ ამისთვის არ უღირდეს შენთან საბრძოლო მდგომარეობაში შემოსვლა. ამ დონის ხომ უნდა ქონდეს შეიარაღებული ძალები? იმ დონის მაინც, რომ შეიძლება უმისამართოთ, იმიტომ რომ არავინ არ იცის რა მდგომარეობა იქნება, ღმერთმა დაიფაროს, მესამე მსოფლიო ომს ისევ ლაპარაკობ, თითქოს არაფერია, ხო? პირველი მსოფლიო ომი დაიწყო, გახსოვთ თქვენ, ფრანც ფერდინანდის კვლელობის გამო. ხერ მესამე კინაღამ დაიწყო, ასევე ისმაელ მისი, რა ქვია, ჰამასის ლიდერის დაღუპვის ჰანიეს გამო შეიძლება დაიწყოს, ხო? ესე ხდება ხანდახან, ხო, ერთი კაცის გამო დაიწყო, ხო, იმიტომ რომ ერთი კაცი ისე იყო პიპირობები მომზადებული, რომ იმ ერთი კაცის გამო ომისთვის მზადიყვნენ და პირველი მსოფლიო ომი, სადაც ჩართული იყო ამხელა ქვეყნები და საშინელებები იყო, რომელზეც ჩვენ ნაკლებად, ასე ვთქვათ, გვაქვს ხოლმე ინფორმაცია, იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომმა გადალახა ეს ყველაფერი და იქ ადამიანების, არ ვიცი, საოცარი რაოდენობა პირველად ნახეს ადამიანები, როცა მილიონობით გაწყდნენ და მეორე მსოფლიო ომი და ეხლა დღევანდელ სიტუაციაში ასიაში გარეთ რა ხდება, კიდევ ამბობ, არ ვიცით ხვალინდელი დილა როგორ გათენდება. კარების კრიზისის დროს არ ვიცოდით დილა როგორი გათენდებოდა. მაშინ ალბათ 60-იან წლებზეა ლაპარაკი, 62-ზეა ლაპარაკი, მაშინ ალბათ ბევრი ადამიანი სწორედ დაიბადა და ზოგი, რა ქვია, მიხნის არის, რომ პატარები იყვნენ, ხო? მაგრამ ახალგაზრდებმაც ყურმოყრით იციან. და სინამდვილეში არ იყო საბჭოთა კავშირში ეს ინფორმაცია, რომ მზაობა იყო იმისთვის, რომ ორივე ქვეყანა მზადიყო ერთმანეთთვის ატომური ბომბი ესროლა. დღეს ისეა, რომ თითქოს გადადებულია გვერდზე ეს ამბავი? შეიძლება წუთი წუთზე დაიწყოს, ხო, ყველაფერი? რისთვის ვართ მზად? ეს ხელისუფლება რისთვის არის მზად, რომ თავისი მოსახლეობა დაიწყოს? ომს ვინ ჩივის? მშვიდობიანობის დროს რას აკეთებს? ამაზეც კი პასუხისგებლობას არიგებს. ზარია, აბაში, შემოუშვათ, ისმენთ. გამარჯობა, ჩემო კარგო. გამარჯობა. ქვენი მდგომარეობა რაც იყო 2012-ს, ყველამ გადაწყვიტეს და ის დაუმწყარი იქნება. დღეს თუ პოლიტიკური სათავეში და ხელისუფლებაშია ოცნება, ორი თქვენი დამსახურებები. იმის შემდეგ უკვე ეს მეოთხე არჩევნებია, როდესაც არჩევნების წინ გვიძახიან მიგელი მოდის, მიგელი მოდისო. ეხლა გავლოთ აი ესეთ სიტუაციებს, ეს ჩემი მოსაზრება. ხომ არ არის ისეთი შროება, რომ გელი მოდის ძახის შემდეგ გადანაწილდება ის ხმები, რომ ნაციონალურ მოძრაობამ უფრო მეტის მა. აი ეს უფრო საშიშოა. თითიდან გამომდინარე კიდევ ამ ორი დღის წინ დავისიქე ინფორმაცია, რომ ირანი თავის მოქალაქეს საქართველოდან და აზერბაიჯანიდან გასვლას იწყებს. დატოვონ საქართველო და აზერბაიჯანი. ეს რა თქმა უნდა კიდევ დიდი კითხვის მიზნის ქვეშ ხდება, ხომ არ არის საკითხება საქართველოში ბანკოტებს ზამენ დივერსიტეტი. და არ ვიცი, ყოველნაირად უნდა მოვახერხოთ როგორმე, რომ თუნდაც თუ დარჩება ხელისუფლება პირველი, შეიცვალოს ოპოზიციის მხარეთა ნაციონალური მოძრაობა აღარ იყოს მეორე ოპოზიცია. ესეთი სურვილი მაქვს, რომ რამენაირად იბრძოლოთ ამაზე, რომ არ მოხდეს ის ასწრება, რაზეც თქვენ ლაპარაკობთ და ბევრი ინფორმაციები ვწოდება. იმას იმაზობა.
Madlobat თქვენ გითხვისთვის და დარწმუნებული ვარ რომ ალბათ ჩვენი ტელემაყურებლის დიდი ნაწილი სწორედ თქვენ სურვილებს ასევე ეთანხმება და ასევე აქვს ის კითხვები რომელიც თქვენ დასვით. Ოღონდ მოდით ესე გავყვეთ ლოგიკას. ბიძინა ევანიშვილი თulis რომ ის აკონტროლებს, აი ჩამოგითვალეთ ხო ის ცენტრები, ფინანსური ცენტრები, რომლებსაც ის ეძახის ერთიან ნაციონალურ მოძრაობას საერთო ჯამში. Იქნება ეს ლელო, იქნება მისგან გამოყოფილი და სერიოზულად ერთმანეთთან დაპირისპირებული თქვა მელია, გვარამია ჯგუფი, იქნება ეს თვითონ ნაციონალური მოძრაობა, ხო და დიდი ნაწილისთვისაც ჩვენთვისაც, ხო, ხშირ შემთხვევაში ესე უყურებთ. კი, მათ ერთმანეთს შორის არის რაღაც, ასე ვთქვათ, ერთმანეთში დაპირისპირება, ბევრი რაღაცა კარგია, სხვათა შორის ეს რომ არის, ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი რაღაც ერთი იმის ქვეშ, ერთი პიროვნების ქვეშ არ დაალაგდებიან, მაგრამ ეს საშიშროებაც არ არის, იმიტომ რომ ბიძინა ევანიშვილი თვლის, რომ ის აკონტროლებს სიტუაციას. რასაც ის ვერ აკონტროლებს, ეს არის ის NGO-ები, რის გამოთაც მან თავის გამოსვლაში მიუძღვნა სწორედ აი ლომჯარიას და მიუძღვნა ის რომ აი თუ ეს ყველაფერი ესე ასე ვთქვათ განვითარდა რაც მათ სურთ, ხო, მაშინ ფეირვერკი ექნება ლომჯარიასო. გახსოვთ ეს რატო? ანუ მას აშინებს ერთი რამ. თუ კი ესენი ფიქრობს რომ აი 12% აქვს ვთქვათ იმ თავიანთი კვლევებიდან გამომდინარე. 12 არა და 5 რო და უწეროს არ შევლენ? ისე როგორც ახლა შევიდნენ. ან ვიღაცას აქვს რა ქვია 35% თulis ის რომ დაახლოებით ეს არის ნაციონალური მოძრაობის ყოფშიგნით თუ არ ყოფს ეს კიდე ცალკე თემაა როგორ მიაჩნია მას, მაგრამ რეალურად ხედავთ რომ მათი მოსვლის არანაირი შანსი არ არის, მაგრამ რისი ეშინია? ეშინია ერთი რამის, რომ დემოკრატიის ასე ვთქვათ ფასეულობებიდან გამომდინარე ოკეანის გაღმიდან და დახმარება იქნება ამას, ისინი აფასებენ ჩარევას და ამერიკელები თვლიან რომ ეს არის დახმარება ქართველ ხალხს, იმიტომ რომ რაც მე გითხარით, ხო, აი ასე გჩაგრავენ. ასე რომ გჩაგრავენ სახელმწიფოსთან არა მაქვს არანაირი საშუალება და ინსტრუმენტი იმისა რომ ჩემი სიმართლე რამენაირად მივიტანო. ამიტომ ამერიკელები თვლიან რომ ასე ერეოდნენ ისინი ყოველ რო შეიქმნენ იმ დღიდან მოყოლებული, თუ ნახავთ ყველა ქვეყანაში, აფრიკაში იყო ეს, იყო თქვა სამხრეთ ამერიკაში, ყველა ქვეყანაში ერეოდნენ დემოკრატიის სახელით. მაგარი ტრენდია, ხო, დემოკრატია, ადამიანის უფლებები და ამ ტრენდით მათ მოახერხეს რომ დღესდღეობით ისინი ოთხივე ოკეანეზე, თელ დედამიწაზე ოთხივე ოკეანეს ისინი აკონტროლებენ. და ასე შეაქვთ ეს რევოლუციები და ასე შეაქვთ დემოკრატია ყველა ქვეყანაში. კარგი ტრენდით შედიან, ხო, რისაც ასე ვთქვათ მათ ჩათვალეს რომ კარგი ეს ადამიანი მიდრეკილია თავისუფლებისკენ, მიდრეკილია კარგი ცხოვრებისკენ. ყველა ადამიანში დევს ეს თავისი ასე ვთქვათ იმ ზომების მიხედვით, როგორც თვითონ ასე განსაზღვრავს. აქედან გამომდინარე ივანიშვილი თვლის რომ საფრთხე მას სწორედ NGO-ებიდან აქვს. ამიტომაც მიიღო ეს კანონი, მიიღო ინფორმით როგორც მან ჩათვალა საჭირო. მიიღო ისე როგორც მან გადაწყვიტა და ვისგან ელოდება ახლა ისე ვაყირავებას? ელოდება სწორედ მათგან, თორე ამ პარტიებთან მოვლილი აქვს ეს საქმე. ფიქრობს და აქაც ხდება. ოღონდ რატო ხდება, ამასაც გეტყვით. ის ადამიანები, რომლებიც ამ ფულით იმართებიან, სინამდვილეში ბევრი პოლიტიკოსია. და პოლიტიკოსთან მე ამას პირადი ცხოვრებიდან გეტყვით, რომ აი მე ვისთანაც ქონდა ურთიერთობა, ძალიან კარგ ადამიანთან, ისეთ ადამიანთან, რომელსაც მართლაც შედარება არ არის, ხო, ოჯახში გაზრდილი, სწავლა-განათლება, ბიზნესმენი, ოღონდ მაინც ბიზნესმენი, ბადრი პატარკაცოშვილთან მის შტაბში ვიყავ. და ისე მომაყენა შეურაცხყოფა თვითონაც რომ არ ეფიქრებ, მან თქვა რაღაცაზე გამოთობდით და პოლიტიკოსს ვიყიდიო. და მეოთხარი ვერ იყიდი პოლიტიკოსს მეთქი. რას ქვია ვერ ვიყიდიო და მეუნება აი ამ სახელ და გვარს ამოს მილიონი რომ მივცე ხომ ვიყიდიო. მეთქი არა მეთქი. როგორ არა? აი მილიონს გამოგართმევს თუ არა დაიწყებს ფიქს მეორე მილიონი მეთქი როგორ აგახიოს? აა ხედავ პოლიტიკოსები რა ცუდი ტიპები არიანო. Ну იმ სიტყვებით რომლებთან შეულებრივ ლაპარაკობდით მე ამას ესე გადმოვცემ კონტექსტს. მეთქი არა ხარ მაგაში მართალი. რატო? იმიტომ რომ ეხლა ხანს მეთქი 3 დღე დაკარგულიყო კობა დავითაშვილი. აცხონოს ღმერთმა. 3 დღე ცოცხალი იყო, თუნკუ არ იყო, არ ვიცოდით მეთქი. რა ღირს სიცოცხლე მეთქი? აი შენ სიცოცხლეს როგორ აფასებ? მისას სხვაფაში აფასებ, შენსას სხვაფაში აფასებ? და რას მეუნები ვერ ხვდები? მეთქი მარტივ რამეს გეუნები. ვერასდროს ვერ იყიდი პოლიტიკოს. შენ მუსიკოსსაც კი რესტორანში რო ყიდულობ, ყიდულობ სინამდვილეში ის იმ დროს, რა დროსაც ის შენ მუსიკას იმაში გასმენიებს. ხო, ცნობილი გამოთქვა, ფულს ვინც იხდის, აკვია მუსიკის მოსმენას გადამხდელის იმაზეა, ხო? ის უკეთავს მუსიკას. ვერ ყიდულობ პოლიტიკოს. ამიტომ ის პოლიტიკოსებიც არ ეკნებიან ესე, ვინც რო ფიქრობ რო ვიყიდი. იმიტომ რომ აქ ჩვენთან კი არის ესეთი გამოთქმა, იცი რა, რადგანაც ფულიანია ვიღაცა, თვლი რომ პოლიტიკოსი რომელმაც თქვა რომ აღარ მინდა შენთან ერთად და წავედი, აუ უღალატა იმას. და იქნება და იმან უღალატა პრინციპებს. ისევე როგორც ბიძინა ივანიშვილზე, წინა იმაზე გააქვია ერთ-ერთი ზარის ის იყო, რა ქვია, მადლობა მას თქვა რომ ნიღაბი ჩამოხსნაო, ხო? ნიღაბი ჩამოხსნა ერთ პრეზიდენტს.
რომელიც გითხრა რომ არა გინდა თუ არა ეს უნდა იყოს. კითხვა რომ დავსვით, რატო გითხრა, რაც უნდა იყოს ეს და თქვენი პრეზიდენტი უნდა იყოს. მეორე პრეზიდენტს ეხლა ნიღაბი ჩამოხსნა. პირველ პრემიერ-მინისტრს ნიღაბი ჩამოხსნა. მეორე პრემიერ-მინისტრს ნიღაბი ჩამოხსნა. პარლამენტის წევრებს ნიღაბი ჩამოხსნა. კი, მაგრამ იქნება ეს ადამიანები მართლები არიან ამ კაცთან. ამაზე არ უნდა ვიფიქროთ. როგორ შეიძლება რომ მას კი მიაჩნია რომ იყიდის, მაგრამ ვერ იყიდის. არ ხდება ეგრე. იმიტომ რომ ის ვინც იყიდება და იმ ხელა ფულზეა ლაპარაკი საქართველოს ლოში რასაკრულია, მასზე დიდი ფული არავის არ აქვს. მაგრამ მის გარეთ მას რო ფული აქვს, ეგეთები ასეულები არიან. ასეულები, აქედან გამომდინარე ეშინია მას, რომ ფულის კიდვაზე თუა, ეს თუ გადაუხდის ვიღაცას და მახსოვს ისიც იყო, ბიძინა ივანიშვილი იყო სწორედ, მე ბადრი პატარქაციშვილისგან ვიცი, სწორედ რომელიც ეუბნებოდა, რომ ბადრი დახარჯავს 5 მილიონს, დავხარჯავ 10 მილიონს, დახარჯავს ბადრი 10, მე მოგცემთ 20. მაშინ მისი პოზიცია ასე თუ ისე ყოველას მოსწონდა, არ მოსწონდა, სააკაშვილის მხარეს იყო. მერე შეცვალა ეს პოზიცია, როცა პირადად მას შეეხო, როცა მან დაინახა, რომ თავი თვითონ ჩათვალა, რომ შეურაცხყოფილი იყო, მაშინ ასე ვთქვათ, გადაწყვიტა, რომ მიეღო მონაწილეობა. ეხლაც თulis რომ საქართველოსი არავინ არ არის, ვისთანაც იპარტნიორებს და ვისთანაც დაждდება და ილაპარაკებს, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ მეგობარიც, როცა კითხეს ვინ ყავსო? ხო ამ ადამიანმა პირდაპირ ალალი ადამიანია, როგორც მე საწინამდგომო არაფერი არ მაქვს. მე იმას გეუბნებით, როგორია და იმისე შევხედოთ, ქვეყნის მართვა შეიძლება ასე პირდაპირ გადავაბაროთ ერთკაც, რომ მესაჭე იყოს თუ არა. ამაზეა ლაპარაკი. კიო, მეგობრები მყავსო და მუსიკოსები დაასახელა, რომლებიც მას, როდესაც საუბრობს, როდესაც სუფრაზია, რომ ასე ამომნებენ. იქ რომელი მე ტყვის შენ ერთი რას ლაპარაკობ, კაცო, ჯანზე ხარ, ამის თქმა როგორ ამას როგორ აკეთებ, ან ეს როგორ თქვი? არა, არავინ არ ეუნება. ვერავინ ვერ ეტყვის, იმიტომ რომ სულ ყველა თulis რომ რაც უფრო კარგად შეაფასებს მას და იტყვის რომ თქვენ გადასარევი ჭკვიანი გენიოსი, ხო თქვენ ახართ ერთადერთი ვინც ეს ყველაფერი მოიფიქრა და გააკეთა, ის ადამიანები არიან მასთან კარგ ურთიერთობაში და თავს გრძნობენ სოციალურად კარგად. და ვინც ეტყვის რომ შენ რაღაცაში მართალი არ ხარ, ის ადამიანები საერთოდ ნიღაბ ჩამოხსნილები არიან მე. ხო, როგორც ხშირ შემთხვევაში თვლიან, რომ აგერ აბა უღალატა და გავიდა. ეს მომენტებია გასათვალისწინებელი. ეს უნდა დავინახოთ და ასე უნდა შევხედოთ და შევაფასოთ. მე ამას იმიტომ ვამბობ, რომ ელემენტარულია საკუთარი თავიდან გამოვიდეთ ხოლმე და შევაფასოთ. ურთიერთობები ადამიანთან არაფერი არ იცვლება, მნიშვნელობა არ აქვს. ვიღაცას 10 მანეთი უდებს ჯიბეში და ვიღაცას 10 მილიონი, ხო? როცა ურთიერთობაზეა ლაპარაკი, ადამიანურ ურთიერთობაზე, შეცდომაზე. ეს ჩვეულებრივი რამეა, ისევე მოსდი შეცდომა მილიონერს და მილიარდერს, როგორ ჩვეულებრივ ტაქსის მძღოლს, ჩვეულებრივ იმ ადამიანს, რომელიც ღიზის და იმას რა ქვია, ფეხსაცმელს შეაკეთებს. ჩვეულებრივია მასწავლებელს, ადამიანები ვართ და ადამიანები შეიძლება როგორც გითხარით, რომ მეწაღე ჩვეულებრივი იყო ეს საბჭოთა პერიოდში, მეწაღესთან მისული, ვთქვათ, მასწავლებელი ელაპარაკება და ვიღაცაზე არის ლაპარაკი, რომ რამაგარი პოეტია. კი, როგორც პოეტი კარგია, მაგრამ როგორც ადამიანი ნაგავია. კი, ბატონო ნაგავია. ჩვეულებრივი რამე იყო ეს. და ასეც იქნება, იმიტომ რომ სხვაგვარად თქვენ ნახეთ ეხლა საფრთხეებზე როცა მიდის ლაპარაკი, რომ აგერ ოლიმპიადაზე რაკნეს. ეს იყო მათი ყველაზე დიდი რაც კი შეძლეს და გააკეთეს და რა გააკეთეს. ის რაც ნახეთ, პროფანაცია ყველაფრის, კულტურის პროფანაცია. მიქელანჯელოს რომ იმას დაუპირისპირებ, რაც მათ გააკეთეს. ხო, რაზია ლაპარაკი? საშიშები არიან, საშიშები ერთ რამეში არიან. ჩვენ როცა ვწვლიდით, რომ ისინი ამბობდნენ, ჩვენ ცოტანი ვართ და ამიტომ ჩვენი უფლებები დაიცავით, გესმოდა რაღაცა ნაწილს მეტად, რაღაცა ნაწილს ნაკლებად და რომ უნდა არსებობდნენ, არის, ახან უფლის შექმნელია, შეიქმნა და არსებობს, ხო? ვიღაცა მეტყვის, არა ეშმა, კი ბატონო, ის ეშმაკი სად შევიდა, კაცო? იმ უფლის შექმნელში შევიდა, ხო? ანუ მისი არსებობაც აუცილებელი იყო. იმ გველის არსებობა, გველის სახით როცა იყო, აუცილებლობა იყო. ყველაზე ცუდ ადამიანს რო შეხედავ, ეს რატომ გააჩინა, ღმერთმაო? ამ შემთხვევაშიც კი მეცესე ვიყავი, მეცესო ფიქრობდი ბევრ რაღაცაში, 3 წელს წინ შემეცვალა რაღაცა, 5 წელს წინ შემეცვალა, იმიტომ რომ პრაქტიკაში ბევრი რაღაცა ვნახე. რამ საჭიროა მისი გაჩენა? ყველაზე ცუდი ადამიანიც აუცილებლად უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ რაღაცეები შევადაროთ, ჩვენ ჩვენი თავი შევაფასოთ, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, იმიტომ რომ ნებისმიერი გადაწყვეტილების დროს ადამიანი როცა ვიღაცას აფასებს, თავის თავს აფასებს, სინამდვილეში თავის თავთან შემფასებელია იმ მოქმედებისა, იმ გადაწყვეტილების
გადაწყვეტილებისა, იმ სიტყვებისა, თითოეული ჩვენგანი ასე ვაფასებთ, ხო თავს? ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც უნდა იყოს. ბიძინა ივანიშვილის შეფასებაზე, როცა გადავდივარ, მეც ჩემ თავსაც ვაფასებ, ამიტომ ვარ ფრთხილი და ვამბობ, რომ მე მესმის იმ ადამიანის, მაგრამ ის არის ბიზნესმენი, რომელმაც ითავა თავის თავზე, რომ ქართულ პოლიტიკურ სპექტში გახდა HR-ი, ქვია, ხო, იმას კადრების ისა, ის გვაწვდის კადრებს, აი ესეთები უნდა მოგაწოდოს. ეხლა ვინც აყავს იმას თulis რომ კარგია, ვინც გუშინ არ მოსწონდა და დღეს აღარ მოსწონს, ის ცუდია. ყველა პოლიტიკოსი გათხვარა, ყველა პოლიტიკოსი ისეთი მიდგომა აქვს, იმიტომ რომ არასწორი მიდგომაა, ასეთი ფორმით არ შეიძლება ქვეყნის მართვა. და ადამიანების დიდი ნაწილიც როგორ თulis, იცით, დაჭირდა და ესე გააკეთა. დღეს მას ეს სიაცხობს და იმიტომ თქვა. შეგპირდა რაღაცას და მეორე ვერ გააკეთა? გახსოვთ თქვენ ხო ლაპარაკი რაზე იყო, კაცო? ის იაფე ბენზინზე რო გამოდიოდნენ და ლაპარაკობდნენ. ისე გუბასანიკიძესო ის ჩამოხსნაო, რა ქვია, ნიღაბიო. ის გუბასანიკიძე ხო მისიგან გამომდინარე ამბობდა, რომ იაფი ბენზინი უნდა იყოს, იაფი ფული უნდა იყოს, რომ ლარი მიმაში მიდის, რა ქვია, მიშას ჯიბეში მიდის. მე ეს რო შეცვალა და გუბასანიკიძემ რო შეცვალა. ეს ცუდი კაცია და ვინც ამას ეუბნებდა, გააკეთებინა რა მე. მივიღეთ ის ლარი, მოაკლდა ბენზინს. ის იაფი ფული მივიღეთ. ის რასაც პირდებოდა და ქუთაისის მაჟორიტარი იყო და ამბობდა, რომ ქუთაისი უნდა გახდეს სწავლის ცენტრიო. მივიღეთ რა მე. დღეს ის ეფექტები გვაქვს. არა, ვერ შეძლო. მესმის, მას ეგონა რომ შეძლებდა. მას ეგონა რომ ეს ყველაფერი შედარებით ადვილად გასაკეთებელი იყო. როცა მივიდა აღმოჩნდა რომ ეს ესე არ არის. მაგრამ ეს ხომ არ ნიშნავს და თვითონ რა ქნა თქვენ არ მოუბრუნდები. თუ მოუბრუნდი რას ნიშნავს ესო? ნიშნავს რომ რაღაცა ვერ შევძელი, ვერ გავაკეთე, იმიტომ ის ადამიანები ვინც დავტოვე, ვერ შეძლეს ამის გაკეთება. ამის მერეც როცა ფიქრობ რომ ისევ მან მარტო მუნდა მართოს, ну машин ყველაფერს ღირსი ხარ რა. ცხრის ტყავი გადაიცვი და ბე დაიძახე. ну ხარ იტყვი რომ ადამიანი ხარ, იმიტომ რომ ადამიანს უჩდება სურვილი იმისა, რასაც ჩემ პირდი გამიკეთე. რაც მითხარი სხვანაირად არჩევნებში ამბობდა ერთი ხალბატონი, რეკავდა რომ არჩევნებში აი მივეცი ხმა და მე იმანის არ შეასრულა. ეს იმას ნიშნავს დაშჯი, მე იმას ხმას აღარ მიცემ აღარასდროს. ამას ნიშნავს ეს. ასე უნდა აკეთებდეს ადამიანი და ამომრჩეველი. შენ პირდა არ გააკეთა მორჩა. რატომ იძახეთ ნაცმოძრაობა არ გვინდა? იმიტომ რომ ნახეთ რაც იყო. ვიღაცა ნაწილი ფიქრობს რომ გასწორდნენ. ვიღაცა ნაწილი თვლის რომ სწორედ აკეთებდნენ რასაც აკეთებდნენ. მათი ნება, მაგრამ ის ვინც თვლის რომ შენ პირდა და ვერ გააკეთა, ერთი ვერ შეძლო, ორი ვერ შეძლო, სამი ვერ შეძლო, ოთხი ვერ შეძლო და თან ამბობს ისო მე უნდა ვიყო. და იქნება და მოძებნო, ჩაიციო რა. იქნება კონკურენცია შემოვიდეს, იმიტომ რომ შენ რომ ფიქრობ ჩემს გარდა არავინ არ არის, არ არის სწორი. იმიტომ არ არის სწორი, რომ შენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებებით ქვეყანა ვერ გამოვიდა იმ კრიზისიდან, რომელი კრიზისიც სოციალური კრიზისი რასაც ქვია. შეიძლება ქვეყნიდან შვიდობის დროს ამდენი ადამიანი გარბოდეს? შეიძლება ადამიანებს წარმატებად მიაჩნდეთ ის, რომ თუ ამ ქვეყნიდან გააღწევენ და სადღაც დაждდებიან იმაზე, რა ქვია, ტრაილერზე და უკვე ადამიანი თავს თulis რომ ბედნიერია, ოჯახში ფულს აგზავნის, ან ვიღაცა ჩასული. შეხედეთ რა მდგომარეობა. ხო ამას რატო ვამბობ? იმიტომ რომ ევროპა ცუდი ევროპა. გავიგე ამ ატელევიზორში, რომ ევროპა შეგეზიზღება საერთოდ. იმ ოლიმპიადას ვიღა აღარ მოგინდება საერთოდ. მაგრამ იმ ევროპაში მეორე ნაწილიცაა, კაც. ადამიანები ცოცხლები გადარჩნენ, იმიტომ რომ აქედან ჩასულებს იმ ფრანგმა, იმ გერმანელმა გადამხდელმა თავის სახელმწიფოს რომ მიცა, ის ფული გამოიყენა და აქ ჩვენსაზე დახარჯა. იმიტომ რომ აქ ვერ გადარჩებოდა. ონკოლოგიური აბამტყოფები გულითა რატო ხდება იმ ევროპაში ესე? თუ ესეთი ცუდია, როგორ მოახერხებს ხეს მათ ისეთი ჯანდაცვის სისტემის შექმნელო? თავისებს კი არა, სხვებს პატრონობენ. როგორ მოახერხეს ის, რომ ადამიანებს ხელფასი ისეთი აქვს იქ, რომ ჩუმად ჩასულს, აი არა ლეგალიც რომ ხელფასს რომ იღებს, ანუ ბევრად ნაკლებს ვიდრე ლეგალურად ყოფი, იმდენი აქვს რომ აქ შვილთან აგზავნის. მე არ ვფი, მე არ ვამბობ იმას, ვისინი კარგად ცხოვრობენ იქ. დიდი ნაწილი ისე რომ დღის სინათლეს ვერ ნახულობს, იმიტომ რომ დღე და ღამე ვიღაცას უვლის რომ აკეთებენ ფული გამოაგზავნოს. მაგრამ ეს იმ მდგომარეობაში ყოფს კიდე გეუნებით. ანუ ისინი რა კარგად ცხოვრობენ, ესე იგი როგორ მოახერხეს ეს? ჩვენ ხო შეგვიძლია ბევრი რამის აღება, ბევრი ისეთი რამის გადმოღება, რომელიც ჩვენს ქვეყანაში გამართავს სიტუაციას. ის რომ სამართლიანობა იყოს, რასაც ეხლა ვამბობდი, რომ როგორ ჩაგრავ, პირდაპირ ჩაგრავ და თან როგორ ასაქმეში ჩაგრავ, იცი? იმ საქმეში რომ ამბობ რომ სამართლიან არჩევნებს ვატა მართმევ კომისიის წევრს და აძლევ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც არჩევნებში არ მონაწილეობს, ვერ აკომპლექტებს, ვერ აკეთებს და ანუ გამოდის რომ შენ უნდა შეიყვანო, შენ უნდა გააკეთო. ესე იგი, არც კი მენდობი იმაზე რომ შენ ისეთ საქმეს აკეთებ, რომ ჩემი ნდობაც არა გაქვს. აი ქალბატონმა აღნიშნა წინაზმად რომ დარეკა რომ ვარ ყოფილიყო პატრიოტთა ალიანსი, არ ვიცი როგორ განვითარდებოდა სიტუაცია. არ ვიცი მართლა მოიგებდნენ თუ არ მოიგებდნენ. გახსოვთ ის კადრები, რომელმაც ამოატრიალა ხო მაშინ, მთლიანად ამოატრიალა, არა თუ საარჩევნო განწყობა
ხმობა, არამედ სამართლიანობა და ბევრი რაღაცა დაინახეს ადამიანებმა. და ის თulis რომ კი ბატონო გასტუმრებული ყავს. გასტუმრებული ყავს საშუალება ხომ იცა ერთხელ შევიდნენ პარლამენტში მართალია თქვენ იქვე მისმა პრემიერ-მინისტრმა თქვა. რომ ესენიო კაცო არც მემაჩნიაო რა ქვია პატრიოტ ალიანსი რო ოპოზიცია ჩემთვის არისო აგერო ნაცმოძრაობაო და ამათთან კი ბატონო და ესო რაშუაშია საერთოდო და რატო განა ცუდი კაცი იყო კაცო კვირიკაშვილი ამას იმითო კი რომ ვიღაცაზე გაუბრაზდით. არა ის როგორც ხედავდა რასაც ეუბნებოდნენ როგორც ბიძინა ივანიშვილი ხედავდა იმას აკეთებდა. იმიტომ რომ ადამიანები რომლებიც მის გარშემო არიან ცდილობენ რომ რამენაირად ყველაფერი ისე გააკეთონ რომ მას ესიამოვნოს. ხო ეს ამ თავარი. ხო თავარი ის კი არის პარლამენტის წევრი რო ხარ, ან პრეზიდენტი რო ხარ, თუმცა შეძლო პრეზიდენტმა პლასტელენი ვარო რო თქვა და ყველა დავცინოდი პლასტელენი. იმ პლასტელენ კაცი ამას რო გეტყვის პლასტელენი ვარ, გამომძერწე რაც გინდაო. მანდა მაინც ისეთი რაღაცის გამომძერწოს უნდა იყოს, რომ უცენზურო ის არ მინდა სიტყვები თქვა, ხო? რო გაგიჟდა ის კაცი აღარ მინდა რა, რასაც შენ ძერწავ ის არ მინდა ვიყო. ამ მდგომარეობამდე მივედით. და ამიტომ რასაც ეხლა მართლაც ძერწავს, ისე ვისე პლასტელენი ძერწავს იმ პოლიტიკურ სიტუაციას, როგორი უნდა იყოს, როგორ უნდა დაალაგოს, მას ერთს მიაჩნია, რომ ესე უნდა იყოს, ერთმა იცის, რომ თურმე რაღაცა ტრიუკების გაკეთება შეუძლია, წინასწარ არ გვეუბნება ამერიკელებთან რას აპირებს, არ გვეუბნება რას აპირებს ევროკავშირთან, არ ვიცით ირანში რა ხდება, როცა ჩადის შენი პრემიერ-მინისტრი, რა ჩინეთთან რა ურთიერთობა, რამე ვიცით? აი რამეზე ვიცით თქვათ რომ აი ამ საკითხში ეს კაცი ამას ესე აკეთებს და ერთი წლის თავზე გვექნება შედეგად ეს. ასე უნდა აკეთებდეს პოლიტიკური პარტია, პოლიტიკური ძალა და ხელისუფლება. უნდა თქვას ერთი წლის თავ ეხლა ხანს მეუბნებენ სამ ბაღს უყურებდი კალაძემ კარგია სამ ბაღზე იწખებს 12 წელია ხელისუფლებაში არის. რამდენი ბაღია აშენეს თბილისში? რამდენი საბავშვო ბაღი აშენებული? რომ ეხლა სამ ბაღზეა ლაპარაკი, რომ პროექტირება იწખება, კაცო, იმაზე კიდე ლაპარაკი, რომ აშენდება და არჩევნებამდე იქნება და არჩევნებისთვის კვირდება, რომ პროექტირებებს გააკეთებს და დაიწყებს. არ გცხვენია? აი ასეთ სიტუაციას რო უყურებ. კი, ხუებს ჯობია. როგორ არ ჯობია და მეც ვამბობ, რომ ჯობია. კი, კარგი ბიჭია, მართლა შეშანისნავი სპორტსმენი იყო, ადამიანურ თვალსაზრისით, თუმცა ხანდახან ისეთ რაღაცებს ამბობდა, რომ არ შეიძლება პოლიტიკური მდივანი ხარ, ის ახარ, რა ქვია, ქალაქის მერი ხარ და ასეთი უხეშო. კი, მოსწონს ვიღაცას, რომ ნახე რა კარგად უთხრა იმათ ნაცებს, გამოეკანეთ იქიდან. არ არის სწორი. მაშინ ახალგაზრდა ბავშ რას ავთხოვთ, ისიც ეს რო იწખებს ლაპარაკს. იმ ბავშ რა უთხრათ? როცა შენ მოსულა თურმე ესეთი ლაპარაკი, მოსულა თურმე ასეთი არათუ ლაპარაკი, არამედ გამედებაშიც მზადარიან, რომ ასე მოიმოქმედონ. ზარია დიდი ხანია გველოდება და დიდი ბოდიში, მაგრამ აზრი მინდო დამემთავრებინა, შემოვიყვანოთ თუ კიდე. გამარჯობა. გამარჯობა. ვისმის ჩემი ხმა? კი, კი, და დიდი ბოდიში რა, გამგებინებოდა მანდრო ფიში საათი დაგედოთ ხოლმე, შეხედავდით რა. რაც შეიძლება კითხავს, ჩვენ ძალიან გახარებული ვიყავით ბატონო გოჩა 2012 წელს, როცა ამერიკელი სენატორები დაგვეხმარნენ ნაციონალების გაძევებაში. და მას როგორც იყო და აფორმებდა ბიძინა ივანიშვილი და ის პასუხის გებლობა, რაც ოპოზიცია ივანიშვილთან აიღო, ეხლა როგორ ხდება? სენატორები ჩამოდიან და ივანიშვილი კაზაკი რას ბოინიქს და დახუჭობანაც ეთამაშება. თუ ბიძინა აღარ არის და უკვე ბორია არის ისევ, როგორიც მანამდე იყო რუსეთში. რას ნიშნავს ესა? რა კულტურა? სადაა შენი ქართველობა? სტუმრად ჩამოდიან იმ სიშორიდან. თუ რამე გავს საპრეტენზიო უთხარი, თუ აი არ მომწოხაც და როგორც შეიძლება რაღაც პრეზნე ფამილია. აი რა არის ეს რა უთიერთობა? მათა ჩამაშიბოდისო, მიიკაფე საქართველო ყველაფრიანად და ეხლა რა ვქნათ ჩვენ? რა როგორ მოიქცეთ? ემიგრანტებს არ აქვს არჩევნებში უფლების მიღების საშუალება, ყველაფერს ახუჭები და რაზე ვლაპარაკობ? რა არჩევნებზე ვლაპარაკობ? დაიძახიან არჩევნებიო, წინასწარ იდეხიან, ყალბებაო და თუ ემიგრანტებს მონაწილეობას არ მიაღებინებ, რომელიც 250,000-მდე ავიდა უკვე რეკორდი მოხსნეს სალახაძეს აი. რა სამართლიანი არჩევნებია ლაპარაკი, ერთი აღიხსენით რა? სავსებით მართალი ხართ. გეთანხმებით. გაიხსენეთ თქვენის მომენტი და სავსებით გეთანხმებით, როდესაც ხუმრობდით ხოლმე, რომ ამერიკის ელჩიო პირდაპირ გადადისო და იმითიო, რა ქვია, ჩუსტებითო, ხო, ანუ საშინაო ფორმით ეჯდა არჩევნების წინ, როცა მიხეილ სააკაშვილი იყო და აჩვენებდა მიხეილ სააკაშვილს, რომ მე ამ კაცს ვიცავ.
აი ეს ახლა ვინ ჩამოვიდა ის ჯიმ შაჰინი. ის მიშა სააკაშვილის წინააღმდეგ გამოდიოდა და მთელი ის კონდა რა ქვია აწყობილი ხო? ანუ ეს არ არის ის ადამიანი რომელიც მიშას მხარეს იყო. ეს ჯინჯის ჯიმ შაჰინია რომელიც ამბობდა რომ მიშა არის ავტორიტარული რეჟიმისკენ მიდის. იყო ესე იყო. მაშინ ჭირდებოდა. რასაკვირველია ჭირდებოდა. ახლა აღარ ჭირდება. მესმის იმითო აღარ ჭირდება რომ ახლა ძალაუფლებაზეა ლაპარაკი და დათმობაზე. და ამერიკელები ეუბნებიან რომ დათმე. და რატო ქვია ამ რატო ეძახიან ისინი რუსულს? იმიტომ რომ რუსეთთან კარგათაა. ბევრს გონია რომ რუსეთთან კარგი ურთიერთობები აქვს და ამის გამო რუსულ ხელისუფლებას ეძახიან. საერთოდ არა აქვს ურთიერთობები. საერთოდ არ დაძრულა არც ერთი თემა რომელიც რუსეთთან მიმართებაში პრორუსული თუ ხარ ნიშნავს რომ რუსთან ურთიერთობა შეიძლება დაალაგო. და დაალაგდა რამე? საელჩოც არ არის გახსნილი. ისევ ისე შვეიცარიის საელჩოა, ხო? არც ერთ მაგიდასთან არ დავჯდა რვარ. საკითხები რომლებზედაც ეჭვები ჩნდებოდა, იქნება აფხაზეთის საკითხი იყო, იქნება ეს გაკეთდეს, იქნება ეს კეთეს. არ იყო ეს ყველაფერი, ხო? არა, იმიტომ რომ არ არის ეს პრორუსული იმგაგებით კი რა რუსთან ლაპარაკობს. არა, მართვის ფორმით არის პრორუსული, ამას ქვია. ასეთი ფორმაა, ხო, რუსეთში რა, ხლა მოგწონს ეს რუსეთი, არ მოგწონს ეს რუსეთი, მას აქვს თავისი მართლობის ფორმა, ტრადიციულად ჩამოყალიბებული, ასე ცხოვრობდნენ, ეს მათი საქმეა. ჩვენ ვერ ჩავერევით და არც უნდა ჩავერიოთ, რა ჩვენი საქმეა. ჩვენ თავარია ჩვენ რა ურთიერთობებს დავალაგებთ მასთან ისე, რა ჩვენთვის იქნება მომგებიანი. რა შეეხება არჩევნების საკითხს და იმას, რა ქვია, გასულ ემიგრანტებს. რასაკვირველია, ის ემიგრანტები ხო, ისინი ხო თვლიან, იმ ემიგრანტებს ისე ცალსახად არ არის, არიან ოცნების მომხრეებიც. მე მყავს კაცო, იგი ემიგრანციაში არიან და ოცნების მომხრეები არიან. მაგრამ უმეტესობა ხო, რასაკვირველია, მათი მის საწინააღმდეგო იქნება. ამიტომ არ სურს რომ მონაწილეობა მიაღებინოს. ანუ სამართლიან არჩევნებზე როცა ლაპარაკი, კიდევ ამბობ, ეს არნიშნავს იმას, რომ არ გამოვიდეთ, არ დავიწყოთ მოქმედება, არ დავანახოთ, შევძლოთ ეს და შევძლებთ იმას, რომ თუ სწორად ერთად დავდგებით, შევძლებთ იმას, რომ მას შევაცვლევინოთ ბევრი რამე. მან ვერ გაბედოს ის რომ გააყალბოს არჩევნები. ამისი შანსები გვაქვს და ვინ უნდა იყოს ის ვისაც იმისი ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების გარდა ხმას მიცემს? არიან. აგერ თუნდაც ეს ჩვენი პოლიტიკური ძალა რომელიც ამბობს და მოусმინეთ იმ რეკლამებში პროგრამული საკითხებია. პროგრამული საკითხები იმისი თუ როგორ მიგვაჩნია, როგორ უნდა იყოს სოციალური ცხოვრება მოწყობილი, როგორ უნდა იყოს ეკონომიკა მოწყობილი, როგორ უნდა იყოს ფინანსები მოწყობილი, როგორ უნდა იყოს ადამიანი დაცული და სახელმწიფოს რა კურსი უნდა ქონდეს გარეთა ურთიერთობებში. ამას ყველაფერს მოგაწვით, ვეცდებით რომ მოგიტანოთ და ვეცდებით ეს ყველაფერი მართლაც გადავაქციოთ საქმეთ, ოღონ თქვენს გარეში ამას ვერ ვიზავთ. მარტო ის რომ იცით რა, თუნდაც იმითი რომ ვიღაცა შეგვეხმიანება, გვეტყვის რომ მაგარი ხარ, არა, ქმედებაა საჭირო. ერთად თუ ყველანი ჩავერთვებით, მართლა შევძლებთ იმას, რომ ქვეყანაში თან ისე კი რა ვიღაცა შეძლებს. არა, ერთად გავაკეთებთ. პასუხისგებლობა ერთად გვექნება. ერთმანეთის გვერდით შევძლებთ იმას, რომ მე ერთმანეთს მოუთხოვთ კიდევ შენ გეშლება. ეს უნდა შეგვეძლოს ერთმანეთს უთხრათ, რომ შენ რა ჩეპირდი რომ ვერ გააკეთე, შეგეშალა. უთხრათ ადამიანურად რომ აი ეს მე არ მეგონა რომ შენ ამას ისე ამის საშუალება უნდა გქონდეს და თუ შევძლებთ ამას ერთად დავალაგებთ ამ ქვეყანას თუ არა და კიდე გეუბნებით ამაზე უარესები დიდ თურქობა უნახავს ამ ქვეყანას და მაინც გაუძლებს რასაკვირველ მესამე მსოფლიო მიიქნება მაინც გაუძლებს ისეთ ადგილზე ვართ გეოგრაფიულად რომ უნდა გაუძლოთ ოღონ რთულ მდგომარეობაში ვიქნებით და შეიძლება ნაკლებად რთულში აღმოჩნდეთ შეიძლება ერთმანეთი მეტად დავიცვათ და გადარჩეს არა თქვათ იმისი რა ქვია 9 მილიონი არამედ გადარჩეს 2.9 3 მილიონი გადარჩეს შენს ქვეყანაში რომელიც აქ იქნება ამის საშუალებებიც არსებობს და შეგვიძლია თუ განაწილებას ვისწავლით, თუ სოლიდარულები ვიქნებით. მილიონერი რომ ხარ, შეკაი ადამიანო, გახედე რა გვერდზე რა ადამიანს რა. შენ რომ მანქანა უყიდე, შენ შვილს რა ქვია და გადაიხადე 180000, 180 ლარი მეზობელს მიეცი რომ ელემენტარულად ველოსიპედი უყიროს. აი ეს უნდა შევცვალოთ და ამის შესაძლოა ერთად თუ მოვალთ, შევძლებთ და შევცვლით კიდევაც. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მაპატიო სიმართლე ვისი ზარებსაც ვერ უპასუხე, დიდ ბოდიშს გიხდით ამისთვის. კარგად ზარდებოდეთ სტუდია 8-დან კოჩა ჯოჯუა იყო თქვენთან ერთად. კარგად ზარდებოდეთ, გემშვიდობებით ტელემაყურებლებსაც, რადიო მსმენელებსაც.